სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა. ჩვენთან არს ღმერთი. ქრისტეს მიერ საყვარელნო, მამანო, დედანო, ძმანო და დანო, ყველას გილოცავთ წმინდა ნინოს დღესასწაულს, წმინდა ნინოსადმი მიძღვნილი არის წმინდა ილია მართლის ჭავჭავაძის სიტყვა, რომელსაც ახლა წაგიკითხავთ. ქართველი ერი და ღვაწლი წმინდისა ნინოსი. 14 იანვარი და 1 ივნისი ყოვლად სადიდებელი დღეა ყოველის ქართველისათვის. ამ დღესა უქმობს, ამ დღესა დღესასწაულობს საქართველოს ერი და ეს დღეა დღე მიცვალებისა ჩვენისა განმანათლებლის მოციქულთა სწორის წმინდა ნინოსი. ამ ჩვენს ღვთისმშობლის წილად ღვთომილს ქვეყანას ღვთისმშობლისავე ლოცვით და კურთხევით მოევლინა ზეგარდამო შთაგონებული წმინდა ქალწული, გადმოლახა თავისის უძლურის ფეხითა თანი და კლდენი, მოვიდა იქ, სადაც ღმერთნი ღმერთობდნენ და მეფენი მეფობდნენ. პირქვე დაამხო სალოცავნი კერპსახურებისანი და მათ ადგილას აღმართა ჯვარი ქრისტესი, ჯვარი პატიოსანი. საქართველოს ერმა გადიხსნა გული, შიგ განიბნივა იგი ჯვარი პატიოსანი ჯვარცმულის ღმერთისა და თვითონაც ჯვარს ეცვა და არავის კი არ შეარყევინა არც თავისი გული და არც გულში ღრმად და მკვიდრად გაბნეული ჯვარი. მას აქეთ 15 საუკუნეა და მთელი ეს 15 საუკუნე გულში ჯვარითა და ხელში ხმალით იბრძოდა, იღწოდა, სისხლსა ღვრიდა ქართველი კაცი და ნათელი ბნელზედ ვერავინ შეაცვლევინა. ჩვენი ისტორიის სახელი და დიდება, ჩვენთა დიდებულთა წინაპართა სასწაულთ მოქმედი მხნეობა, თავგანწირვა, თავდადება, ვაჟკაცობა სული ნათელით არის გასხივებული, იმ შარავანდედით არის მოსილი, რომელიც ძელმა ჭეშმარიტებისამან წმინდა ნინოს მადლითა და ღვაწლით აღმართულმა მოფინა თელს ჩვენს ქვეყანასა. ამ ძელზეც სხივოსანის ასოებით ქრისტეს წმინდა სისხლით დაწერილი იყო და არის იგი მცნება, რომელიც უდიდესია, უძლიერესია ყოველ სხვა მცნებაზედ. გიყვარდეს მოყვასი შენი, ვითარცა თავი შენი. ამ მცნების მოძღვარს ეთაყვანა ჩვენი ქვეყანა. იგი აღიარა ღმერთად და იმას აუნთო თავისი გული წმინდა სანთლად, რომელიც დღეს აქამდე არ გამქრალა და არც გაქრება, მინამ არ გაქრება თვითონ ქართველიცა. ამ კაცთმოყვარე ღმერთისათვის იწამა ჩვენი ქვეყანა. ამას ანაცვალა, მას შესწირა ყოველივე, რაც კი ადამიანს საბედნიეროდ აქვს მონიჭებული. ეკლის გვირგვინი დაიდგა თავზედ. 15 საუკუნე გულ დაუდრეკლად ატარა თავპირ დასისხლიანებულმა ჩვენს დრომდე შეუმწიკვლებლად მოიტანა და ტანჯულმა და წამებულმა ჩვენ შვილებს გადმოგცა, ეხლა თქვენი ცითო. ეკლის გვირგვინია, მაგრამ თვალ მარგალიტით მორთულ გვირგვინს რითი ჩამორჩება, გვირგვინი წამებისა ჭეშმარიტებისათვის, კაცთმოყვარებისათვის, გვირგვინი წამებისა მაშვრალთა და ტვირთმძიმეთა ნუგეშისათვის, გვირგვინი წამებისა ერთმანეთის ძმურად და სიყვარულით განკითხვისათვის, მშიერთა
წყურვალთა, სნეულთა, საფყართა და პატიმართა შველისა და ხსნისათვის, ობოლთა, ქვრივთა, უპატრონოთა შეწყნარებისათვის, ნუ თუ ყოველივე ეს იგივ თვალ მარგალიტები და უფრო უკეთესნიც არ არიან? დიდი წამება დიდ ბუნებოვნების ნიშანია, როგორც დიდი ძლევამოსილება. დიდი წამება იგივ დიდი გამარჯვებაა, რომელიც წილად ხვდება ხოლმე დიდ ბუნებოვან სკაცსა, ხოლო გამარჯვებული ბედნიერია იმიტომ, რომ თვითონაც თკმება მით, რაც გამარჯვებას მოაქვს და წამებული კი თვით იწვის, სანთელსავით და სხვას კი გზას უნათებს. ამიტომაც ეკლიანი გვირგვინი წამებულისა უფრო უანგაროა, უფრო მიმზიდველია, უფრო საგულმტკივნეულოა და მაშასადამე უფრო მშვენიერი, სასახელო და სადიდებელი. მარტო ამ წამებულთა ლოცულობს კაცობრიობა, მარტო ამ წამებულთა აღიარებს იგი წმინდანება და თაყვანს სცემს ლოცვითა და კურთხევითა. ეკლიანი გვირგვინი ჩვენს დღემდე მოტანილი ჩვენს წინაპართაგან ამ შვენიერებითა შვენის, ამ სახელითა სახელოვნობს, ამ დიდებით დიდებულობს. თუ ვისმე სამართლიანად ეთქმის, რომ თვით დაიწვნენ და სხვას კი გზა გაუნათესო, ეს ჩვენ მამა პაპას ეთქმის და მადლობელნი შვილნი მობიერებით პირქვე უნდა დავემხოთ მათ საფლავთა წინაშე და უგალობოთ დიდება დიდებულთა და ქება ქებულთა. ამ სამართლიან ქება დიდებისათვის სხვა უკეთეს დღეს ვერ ამოირჩევს ქართველი, თუ არა დღეს ჩვენი განმანათლებლის სახსოვრად დაწესებულს. მოგვევლინა წმინდა ნინო, გვამცნო და გვასწავლა ქრისტეს რჯული და ახალმა მშვენიერმა აღთქმამ, განაახლა ჩვენი ქვეყანა ახალი ცხოვრებისათვის. ქართველმა ამ რჯულს, ამ ახალ აღთქმას შეუერთა ძველისაგან ყოველივე ის, რაც კი რამ ძვირფასია ადამიანისათვის და რაც თავის დღეში არ დაძველდება, მინამ ადამიანი არსებობს. შეუერთა მამული და ეროვნება, ეს სამი ერთმანეთის ღირსის საგანი ისე ჩაიწნენ, ისე ჩაქსოვდნენ ერთმანეთში, რომ რჯულის დაცვა საქართველოს მიწაწყლის დაცვად გარდაიქმნა და მიწაწყლის დაცვა რჯულის დაცვად. რჯული ჩვენი მამულის, ჩვენი ეროვნების ხმალად იქცა ზედა მისევისათვის და ფარად ზედ მოსვეულთათვის. ქრისტიანობა ქრისტეს მოძღვრების გარდა ჩვენში ნიშნავდა მთელი საქართველოს მიწაწყალს, ნიშნავდა ქართველობას. დღესაც მთელ ამიერკავკასიაში ქართველი და ქრისტიანი ერთი და იმავე მნიშვნელობის სიტყვები არიან. გაქრისტიანების მაგიერ გეტყვიან გაქართველდაო. ჩვენმა სამღვდელოებამ კარგად იცოდა, რომ მამული და ეროვნება რჯულთან ერთად შეერთებული, რჯულთან შეხორცს შეთვისებული, უძლეველი ხმალია, შეულეწელი ფარია მტრისა, სიტყვას ქადაგებისას, სწავლას, მოძღვრებას იგი სულ იმაზედ მოაქცევდა ხოლმე, რომ მამული და ეროვნება რჯულამდე გააპატიოსნოს, სარწმუნოებამდე აღამაღლოს, ასწიოს და ყოველივე ამ სამს, წმინდას და უდიდეს საგანს ერთად შეერთებულს თავდადებით ამსახუროს, თავგანწირვით ამოქმედოს. აი სად და რაში პოულობდა ჩვენი უწინდელი სამღვდელოება თავის სულიერ და ხორციელ ღონეს, თავის ძლიერებას, პატივისცემას. აი როგორ გაიმაგრა სამღვდელოებამ სარწმუნოება ქრისტეში, ამ პატარა ქვეყანაში, რომელსაც გარშემო ვეშაპი მტრები ეხვივნენ და ლამობდნენ ქრისტიანობა ძირიანად ამოეგდოთ. აი რამ მოაგერიებინა ამ პატარა ქვეყანას აუარებელი მტერი, მამული და ეროვნება მოაშველა სამღვდელოებამ რჯულს, რჯული მამულსა და ეროვნებასა და ეგრეთ მოძღვრებულმა ერმა ეს სამება წაიმძღვარა წინ 1500 წელიწადი ომითა და სისხლის ღვრითა
გამოიარა და ქართველს ბინაც შეუნახა და ქართველობაცა. ამ სამთა უწმინდესთა საგანთა შეერთებამ ასწია ჩვენი სამღვდელოება და დააყენა იმ მაღალ ხარისხზედ, სადაც ყოველი ბიჯი ღვაწლია და სამსახური ქვეყნის წინაშე. მოღვაწეს და მოსამსახურეს ყოველთვის დიდი პატივი და სახელი აქვს და ამიტომაც უწინ სასულიერო წოდებაში შესვლა და ყოფნა დიდ პატივად და დიდ ღირსებად მიაჩნდათ. დიდნი გვარიშვილნი, მეფეთა ოჯახისანი და ძენიც კი ბედნიერად რაცხდნენ თავიან თავს, თუ კი ეღირსებოდნენ სასულიერო წოდების კაცად გახდომას, სასულიეროში შესვლას და სამსახურსა. ყველა მიცოდა, რა მძიმეა ჯვარი ქრისტესი, ჯვარი მამულისა და ეროვნობისა და სახელიც მოღვაწის ამ სიმძიმეში იყო. ეს სიმძიმე აპატიოსნებდა ღვაწლსა, ეს ტვირთი ასხივოსნებდა სამსახურსა და ამ პატიოსნებასა და სხივოსნობაში იყო თავმოწონებაც და ჯილდოც მოღვაწისა. ამ სახით წმინდა ნინოს მოციქულობით მოფენილმა და დამკვიდრებულმა ქრისტიანობამ გვიხსნა ჩვენ არამც თუ სულიერად, არამედ ხორციელადაც იმ აუდიდესმა მოძღვრებამ, რომელიც ქრისტე ღმერთმა მოულინა ქვეყანას ხსნად და ცხონებად, თავისი ძლევამოსილი კალთა გადააფარა ჩვენში, ჩვენს მამულს, ჩვენს ეროვნობას, ვითა ობოლნი შეიკედლა, თავისი ღვთაებურის ძალღონითა გამოზარდა, შემოსა, შთაუდგა გული რკინისა, გაუმძღვარა ჯვარი პატიოსანი და ძელი ჭეშმარიტებისა. და აი 1500 წელიწადია ამ ძალღონით ქრისტიანობამ შემოგვინახა ჩვენი მიწაწყალი, ჩვენი ენა, ჩვენი ვინაობა, ჩვენი ეროვნობა. ქრისტიანობის მოფენა და დამკვიდრება თვითონ ცალკე თავისთავადაც დიდი ღვაწლია და რომ ქრისტიანობამ ქვითკირისავით შეკვრა და გაგვამაგრა და რომ ქრისტიანობა გაგვიძღვა მამულისა და ეროვნების შერჩენისა და ხსნისათვის, ღვაწლი იგი გვიორკეცდება, გვიდიდდება, გვიძლიერდება. ეგ გაორკეცებული, ეგ განდიდებული ღვაწლი დაგვდო ჩვენმა განმანათლებელმა წმინდა ნინომ. აი რით არის მართლა სადიდებელი, მართლა სადიდ დღესასწაულო იგი დღე, როდესაც ჩვენი ეკლესია დიდებით იხსენიებს ამ მოციქულთა სწორსა ქალწულსა. ამ ღვთაებურის მადლით მოსილმა მოციქულმა დაგვაწაფა დაუშრობელს წყაროს ღვთაებურის ჭეშმარიტებისას და მოგვივლინა იგი მოძღვრება, რომელმაც ისშვილა ჩვენი მამული, ჩვენი ეროვნება და ერთსაც და მეორესაც უპატრონა დღემდე. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის, დიდება შენ და დიდება. აღსანიშნავია, რომ საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია წმინდა მოციქულთა სწორ ნინოს წელიწადში ორჯერ მოიხსენიებს. 1 ივნისს წმინდანის საქართველოში შემობრძანების დღე აღინიშნება, 27 იანვარი კი წმინდა ნინოს მიძინების დღეა.